გამარჯობა, მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში მინდა ვისაუბრო კვირის დღეებზე და თვეებზე ინგლისურ ენაში. მას ასე დავიწყოთ კვირის დღეებით. ორშაბათი, Monday, Monday. სამშაბათი, Tuesday, Tuesday. ოთხშაბათი, Wednesday, Wednesday. ხუთშაბათი, Thursday, Thursday. Paraskevi, Friday, Friday, Shabati, Saturday, Saturday, და კვირა, Sunday, Sunday. როდესაც გვინდა ვთქვათ თუ რას ვაკეთებთ რომელიმე კონკრეტულ დღეს, ანუ გვინდა ვთქვათ რომ ორშაბათს და არა ორშაბათი, სამშაბათს და არა სამშაბათი, ასეთ შემთხვევაში კვირის დღეებს წინ უნდა დავუმატოთ წინდებული on. შესაბამისად, ორშაბათს on Monday. On Monday. სამშაბათს on Tuesday. On Tuesday. ოთხშაბათს on Wednesday. On Wednesday. ხუთშაბათს on Thursday. On Thursday. Paraskeves on Friday, on Friday. Shabbats on Saturday, on Saturday. და კვირას on Sunday, on Sunday. მოდით ახლა შევეცადოთ რომ პატარა ფრაზების გამოყენებით და კვირის დღეების საშუალებით ავაგოთ მარტივი წინადადებები. მაგალითად, on Monday I go to gym. ორშაბათს დავდივარ სპორტულ დარბაზში. On Tuesday, he plays tennis. On Tuesday, he plays tennis. სამშაბათს ის თამაშობს ჩოგბურთს. On Wednesday, she goes to the library. On Wednesday, she goes to the library. ოთხშაბათს მიდის ბიბლიოთეკაში. On Thursday, I watch TV. On Thursday, I watch TV. ხუთშაბათს მე ვყურებ ტელევიზორს. On Friday, they go shopping. On Friday, they go shopping. რომ პარასკევობით საყიდლებზე დადიან. On Saturday, we have a party. რომ შაბათს ჩვენ ვმართავთ წვეულებას. And on Sunday, you do your homework. კვირაობით კვირას სრულებს შენს დავალებას. ჩვენ შეგვიძლია ცალკე გამოვყოთ ეს ფრაზები ჩვენი წინადადებიდან და შეგვიძლია ეს ცალკე გამოვიტანოთ და დავიმახსოვროთ. Go to gym, სპორტულ დარბაზში სიარული. Play tennis, ჩოგბურთის თამაში. Go to library, ბიბლიოთეკაში სიარული. Watch TV, ტელევიზორის ყურება. Go shopping, საყიდლებზე სიარული. Have a party, წვეულების გამართვა და do homework, დავალების შესრულება. კვირის დღეები ამით ამოწურულია და მოდი გადავიდეთ თვეებზე. რაც შეეხება თვეებს. იანვარი, January, January, January. თებერვალი, February, February. მარტი, March, March. აპრილი, April, April. მაისი, May, May. ივნისი, June, June. ივლისი, July, July. აგვისტო, August, August. სექტემბერი, September, September. ოქტომბერი, October, October. ნოემბერი, November, November. და დეკემბერი, December, December. ეს თვეები, თუმცა თუ გვინდა ვთქვათ რომ აი რომელ თვეს რა ხდება, ან რას ვაკეთებთ, ან რის გაკეთებას ვაპირებთ, რომ იანვარი კი არა, აი მაგალითად იანვარში რაღაცას ვაპირებ, ან თებერვალი კი არა, რამე თებერვალში და ასე შემდეგ, ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება წინდებული in, რომელსაც ვუმატებთ თვეებს წინ. მაშასე
In January, იანვარში. In February, თებერვალში. In March, მარტში. In April, აპრილში. In May, მაისში. In June, ივნისში. In July, ივლისში. In August, აგვისტოში. In September, სექტემბერში. In October, ოქტომბერში. In November, ნოემბერში და in December, დეკემბერში. ჩვენ შეგვიძლია თვეების დახმარებით ავაგოთ რამდენიმე მარტივი წინადადება. მაშ ასე, მაგალითად, in January it snows a lot. რომ იანვარში ძალიან თოვს. In July I have exams. რომ ივლისში მე მაქვს გამოცდები. In September I go to school. რომ სექტემბერში მე მივდივარ სკოლაში. Or in January we celebrate Christmas. და რომ იანვარში აღვნიშნავთ შობას და ასე შემდეგ. მოკლედ ვიმედოვნებ რომ სასიამოვნო და სასარგებლო აღმოჩნდა ეს მოკლე გაკვეთილი თქვენთვის, რომელიც შეეხებოდა კვირის დღეებს და თვეებს და შევხვდებით მომავალში უფრო საინტერესო მასალებით. დროებით. Goodbye.